რეგიონში. მოსახლეობ ვიცაყოლ თო აღწერა 2014-ის ფარგლებში საქართველოს განათლების მინისტრმა თამარ სანიგიძემ და საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის აღმასრულებელმა დირექტორმა მერი დავშულმა ტექნიკური უნივერსიტეტის ადმინისტრაციულ კორპუსში ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმს მოაწერეს ხელი. მემორანდუმის მიზანია სტუდენტების ინფორმირებულობის ამაღლება 2014 წლის მოსახლეობის საყოველთაო აღწერის მნიშვნელობის შესახებ. შეხვედრაზე ასევე განიხილეს აღწერის პერიოდში ახალგაზრდების შესაძლო დასაქმების საკითხებს. საქართველოს მოსახლეობის აღწერის საკოორდინაციო სამთავრობო კომისიის გადაწყვეტილებით საყოველთაო აღწერა 2014 წლის 5-19 ნოემბერს ჩატარდება. გავაფორმოთ მემორანდუმი განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსა და სტატისტიკის სამსახურს შორის, რომლის ფარგლებში ჩვენ რეალურად შევთავაზებთ სტუდენტებს, რომ დაასაქმნენ მოსახლეობის საყოველთაო აღწერის პროგრამაში. უნივერსიტეტები გაუწევენ რეკომენდაციას წარჩინებულ სტუდენტებს და შესაბამისად ამ რეკომენდაციის ფარგლებში უკვე ჩვენ სტატისტიკის სამსახურთან ვიმუშავებთ. აღნიშნული მემორანდუმის ძირითადი მიზანი არის ის, რომ ჩვენი სტუდენტები ინფორმირებული გულები იყვნენ, რომ ქვეყანაში ტარდება მოსახლეობის აღწერა 2014 წლის 5 ნოემბრიდან 19 ნოემბრის ჩათვლით. ასევე ამ მემორანდუმის ერთ-ერთი მთავარი მიზანია, რომ მათ გავაცნოთ უკვე შესრულებული სამუშაოების შესახებ ინფორმაცია.